ვამეორებ და მე ვაგებ ჩემს აქციებზე პასუხს. შენი მუქანა მიამჭირდება შენ მაგ სიტყვებზე. შენ ვინ ახარ საერთოდ რას წარმოადგენ? რა კატეგორიას ეკუთვნი? ვინ ახარ? ვის დავალებას ასრულებ საერთოდ? ვის დავალებას ასრულებ? შენ ახარ ნაციონალური ოცნების პარტიის წევრი ხარ? ყველა პარტია გამოვლილო? ვის დავალებას ასრულებ? რა გინდა? შენ არ იძახი რომ წყალი არ მაინტერესებს, მღვრიე მოვა თუ სუფთაო? ვინ ახარ შენ ერთი გაგვაგებინე? მთელი სოფლის სახელი, მთელ სოფელს ჩემი თავი შეაძულე შენი ტყუილებით. წადი ეხლა აქედან გადი. გადი ზუსტად ვიცი იმ დიაში რაც არის. შენ სამით არ გჟუტულებ მე. რატო დაიმალე? არსად არ ვიმალები, შენნაირ გეგენერატებს ვემალები. გამოდი. ვითომ მე ხალხს ვაბრალებ. მართალია ვთქვი ის, რომ მილები ხალხმა გახვრიტა. აბა მითხარით, ვინ გახვრეტავს მილს და გაუკეთებს შლანგს, თუ არა ადამიანი. მაგრამ მე არც იმ ადამიანის დამნახავი ვარ, არც ვიცი ის ვინ იყო, ან როდის დაიხრიტა. ანუ ეგ არ უნდა მეთქვა, რომ დახვრეტილი მილია. იქნებ იქიდან ბინძურდება წყალი, ხო არ ვიცით ჩვენ. ვეძებთ გამოსავალს, ხო? ერთ-ერთი ეგ იყო. არ ყრიებ. გეხართ უსიტისო და თაღლითი. ადვოკატი. ჯერ ნაციონალების ადვოკატი. მეუბნება ვერ ხედავ? როგორ პარტიების აზრი მაინტერესებს რა ეს არის თქვენი სახე. არა, გადატადი გაიგე. თქვენი სახეა ეს. ტადი გაიგე, გაიერთა ეს. პასუხი გაიცით რა. რომელ პარტიაში? მესიჯებს რო წერთ ერთმანეთს იქ უჩივლეთ მესიჯებით, კაცო, ერთმანეთში ლაპარაკობთ მესიჯებით და ამ ხალხსა რას გვიბრმავებ თვალებს. ამა თუ არ იციან, მე ვიცი, წაკითხული მაქვს შენი მესიჯები. არ მიხვდებაო და მაინტერესებს ის მესიჯებით ერთმანეთში ლაპარაკობენ, კაცო, ესე. გაი გაჯერები ამისთვისაც. ესენი არიან ახლობლები, მესიჯები წაიკითხე. და კალტურა გაგერა. მეც საქმე რომ არა, არა. შენ გაკითხეს, მე არ წამეკითხე შენ თუ შენ გაკითხეს მესიჯებს. შენი პასუხი, რომელი პასუხი? აა, გასაგებია. მომწერა Facebook-ზე პირგაღებული კაცი, პასუხი ეხლა რა უნდა პირგაღებული კაცი რო ხატია თქვენ გაუგზავნილი და ამათ კიდევ უხტუნავ. გაკითხული. ისე რომ აქ სახალხოდ ნუ გაჩვენებთ ასე. ჩვენ ერთ პარტიის წევრები ვართ, ნაციონალური პარტიის წევრები ვართ ორივე. მე ერთმა დავიფაროს, მე ნაციონალური. აა პირველი ვარდი შენ მიეცი სააკაშვილზე, რა ხარ? საქართველო მიცის რომ 9 აი გაჯერდი გოგო რა დროზე გაი ვარდა კალტურაში. საქმეზე ლაპარაკობთ ის რა ხარ? მოდი ახლა ზურა მოდი აქეთ რა მოდი. აი ახლა არაფერი არ გვინდა, არც პარტია გვინდა, არც პარტია გვინდა, არაფერი არ მოგზა შენი ჭირმე, აი ეს გავიგოთ ეხლა ერთ წუთაში რას ვაკეთებ? ეხლა გამოსავალ მე ხო ზურა. რას ვაკეთებ? ეგ გავიგოთ მეტი არაფერი გვინდა. და რა შვებ ხო გუბერნატორს მოადგილე რამე რა შავშვილს იცნობ და სამსახურის უფროსი პატივსაცემლები აქ არიან ხო და ხალხი მოსახლეობა აქ. ეკეთებენ ორივეს. ჩვენ რო დაბინძურების წყარო რო ჩვენ აღმოვყრა და მოვაშოროთ ყველაფერი, გამეგი ვაკეთებთ ყველაფერს. ის მიზეზია. საერთოდ ადგილობრივი ამათ აქვს გარანტია და რომ ამ თანხაში რაც აღებული აქვს უნდა გააკეთოთ. ჩემ სულელმა თქვა რომ ჩემი ხარჯებით ვეღარ გავაკეთებ. 200,000 მე არ ვიცი ეხლა. ამათ ჯიბეში და ნახევარი ალბათ ის რა ქვია, ნუ ბიუჯეტში 18,000. ყოველ შემთხვევაში, ნუ ბიუჯეტი ამ ეტაპზე 200 მეტი შესვლას არ აფინანსებს, მე ეს ვიცი. და დანარჩენი ეხლა თუ რამე იქნება დამატებითი გამოძიება თუ დაადგეს ვიღაცამ ეს ფული ჩაიდო ჯიბეში, ამას უკან მოვატანებ და იმას გავაკეთებთ. თუ არა და ჩვენ ეხლა ამ ხალხს ისე ხო არ დავტოვებთ. აი ახალი პროექტი ხო კეთდება, თქვენ ხო განაცხადეთ. სავარაუდოდ კეთდება. ვისი ხარჯით შესწრება ეს პროექტი? ეს პროექტი ჯერ დამუშავების პროცესშია და გააჩნია რა იქნება ყოველ შემთხვევაში შეიძლება ჩვენი ხარჯებით დავაფინანსოთ. ყოველ წელიწადში 200,000 ჩემი არა აი წაიღო სახელმწიფო. ადგილობრივი ბიუჯეტიდან. ხალხმა ხო უნდა ისარგებლოს ხელით რაც. ანუ მე ვერ დაველოდებე და თუ დამნაშავე გამოვლინდება, გამიგეთ, ჩვენ ეგრეთ წესი დავაკისრებთ ამ გაწმულ ხარჯებს იმ დამნაშავე პირის ორგანიზაციას. ეს გოგოები რას აჩვენებენ, მაინც ვერ გავიგე მე. თუ აკეთებენ, ესენი აკეთებენ ჩვენი შვილები თუ ჩვენი შვილები. ხა, შვილი არ აყავს არავინ არ აყავს. ვერ გაკითხია. როგორ შეიძლება? რას აკეთებთ? ჩვენი თავრობა ხალხს უნდა გაახოთინონ ერთი მეორე. ქართულობა ჩემი ხატრით მიეცი. ჩემი ხატრით არ შემაყვა. ვინ ათქვა რომ ხა ქართულობა ჩემი ხატრით მიეცი? ადე მაგა. რატო ჩხუბობთ? ჯერ ეს ერთი შენ ბურჟანაძის ისახარ და როგორ მისცემდი ქართულ ოცნებას? რა შუაშია ბურჟანაძე? შენ არ იყავი. შენ არ იყავი სააკაშვილის აქტივისტი რო იყავი. როდის ვიყავი მე სააკაშვილი? ვაიმე, როდის ვიყავი სააკაშვილი? როდის იყო? როდის იყო აქტივისტი?